კომუნიკაციების კომისია მაქტიკომი ფიქსირებული ინტერნეტის ბაზარზე მნიშვნელოვანი საბაზრო ძალაუფლების მქონე ოპერატორებს ცნობდა სპეციფიკური ვალდებულებები დააკისრა. გადაწყვეტილება კომისიის დაკვეთით ჩატარებულ ფიქსირებული ინტერნეტ ბაზრის კომპლექსურ კვლევას დაერწმო, რომლის ფარგლებშიც კვლევაში ჩართულმა ევროკავშირის ექსპერტებმა მიიჩნიეს, რომ მაქტიკომი როგორც აბონენტების, ისე შემოსავლების თუ ინფრასტრუქტურის კუთხით კონკურენტებთან შედარებით კრიტიკულად დიდ უპირატესობას ფლობს, რაც ბაზარზე შესვლის ბარიერებს და შემზღუდულ გარემოს განაპირობებს. კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილებით მაქტიკომი, როგორც მნიშვნელოვანი საბაზრო ძალის ოპერატორი, ვალდებულია საკუთარი ქსელი სხვა ოპერატორებს შესაბამისი საფასურის სანაცვლოდ მიაქირაოს და მისცეს შესაძლებლობა მნიშვნელოვანი საინვესტიციო დანახარჯების გარეშე შემოვიდნენ ბაზარზე. კომპანიას ასევე სატარიფო რეგულირების, განცალკევებული აღრიცხვის, გამჭვირვალობისა და დისკრიმინაციის აკრძალვის ვალდებულებები დაეკისრა. აღსანიშნავია, რომ კომუნიკაციების კომისია მაქტიკომი მობილურ ბაზარზე მნიშვნელოვანი საბაზრო ძალაუფლების მქონე ოპერატორად 25 ივლისს გამოავლინა. დავასრულეთ სატელეკომუნიკაციო ბაზრის კომპლექსური კვლევის ფიქსირებული ინტერნეტ მომსახურების ბაზრის ნაწილიც და ევროკავშირის ექსპერტებთან ერთად დავადგენეთ, რომ ბაზარზე არსებული შეზღუდული კონკურენტული გარემო ვერ გამოსწორდება წინასწარი რეგულაციის გარეშე. კომპანია მაქტიკომს, როგორც ოპტიკური ინტერნეტ მომსახურების ბაზარზე მნიშვნელოვანი საბაზრო ძალაუფლების მქონე პირს, დაეკისრა რამდენიმე სპეციფიკური ვალდებულება, რომელიც საბითუმო დაშვებას გულისხმობს. აღნიშნული რეგულაცია მომხმარებელზე უნდა აისახოს პოზიტიურ როგორც ფასების, ასევე შეთავაზებების კუთხით და მომსახურების აღნიშნული სეგმენტის განვითარებაზე. 2024 წლის ივლისში საქართველოს საერთაშორისო რეზერვებმა 4 მილიარდ 671 მილიონი დოლარი შეადგინა. ეროვნული ბანკის სტატისტიკის მიხედვით თვიურ ჭრილში რეზერვები 90.9 მილიონი დოლარითაა გაზრდილი. თუმცა წლიურ ჭრილში საერთაშორისო რეზერვები ჯამურად 764.9 მილიონი დოლარითაა შემცირებული. 2023 წლის ივლისში საქართველოს საერთაშორისო რეზერვები 5 მილიარდ 436 მილიონ დოლარს შეადგენდა. აღსანიშნავია, რომ 2024 წლის მარტში ეროვნულმა ბანკმა სავალუტო რეზერვებში ოქროს დამატების გადაწყვეტილება მიიღო. სებმა უკვე შეიძინა 7 ტონა ოქრო, რომლის ღირებულებაც ამჟამად 557 მილიონი დოლარია. ამასთან ცოტა ხნის წინ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ახალი შეფასება გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც საქართველოს სავალუტო რეზერვების მოცულობა ადეკვატურობის დონეზე ნაკლებია. 2024 წლის აგვისტოს მდგომარეობით საქართველოს მთავრობის მიერ შესასყიდი საწვავის ფასი უცვლოდ შენარჩუნდა. საჯარო უწყებების მიერ შესასყიდი საწვავის ფასები ასე ნაწილდება: რეგულარი აგვისტოს ფასი 2 ლარი და 67 თეთრი, პრემიუმი აგვისტოს ფასი 2 ლარი და 79 თეთრი, სუპერი მაისის ფასი 2 ლარი და 97 თეთრი. აღსანიშნავია, რომ საქართველოს მთავრობა, სამინისტროები და საჯარო უწყებები საწვავს კონსოლიდირებული ტენდერის საფუძველზე ქვეყანაში მოქმედი ძირითადი კომპანიებიდან ყიდულობენ. მხარეებს შორის არსებული ხელშეკრულებიდან გამომდინარე შესასყიდი ფასი ყოველთვიურად სპეციალური ფორმულის საფუძველზე ახლდება. კონტრაქტის მიხედვით ფასი განისაზღვრება თვის დასაწყისში, წინათვეში არსებული საშუალო ფასებიდან გამომდინარე. კერძოდ, ხელშეკრულება ეფუძნება თვის განმავლობაში პლაც European Market-ზე დაფიქსირებულ ტონა ბენზინის საშუალო ფასს, ასევე ლარის გაცვლით კურს, აქციზის და დამატებული ღირებულების გადასახადებს. ამ დგენელებიდან ყოველთვიური მხოლოდ 2 იცვლება. ესა პლაცის ფასი და ლარის კურსი. აგვისტოს განმავლობაში პლაცის საშუალო ფასი 831 დოლარს შეადგენდა. ივლისში ბუნებრივი აირის ფასი თვიურად 1.6%-ით გაიზარდა, წლიურმა ზრდამ კი 22.1%-ი შეადგინა. შედეგად, მსოფლიოში 1 მეგავატ-საათი ბუნებრივი აირის ღირებულება 38.1 დოლარი გახდა. გალტენ-ტაგარტის ნედლეულის ბაზრის ყოველთვიურ მიმოხილვაში აღნიშნულია, რომ ისტორიაში ყველაზე ცხელი ზაფხული ამ ეტაპზე საკმარისი არ აღმოჩნდა ფასების მნიშვნელოვნად გასაზრდელად. მიუხედავად გაგრილებისთვის ელექტროგენერაციის მზარდი მოთხოვნილებისა, ბუნებრივი აირის ბაზარმა საკმარისი მიწოდების მოძიება შეძლო. დამატებით, ამერიკის შეერთებულ შტატებში გაზრდილი წარმოების შედეგად ადგილობრივი ფასები რეკორდულად შემცირებულია. მონაცემების მიხედვით, ბუნებრივი აირის ფასი ამერიკის შეერთებულ შტატებში ზაფხულის პერიოდში ამ დონეზე 1990-იანი წლების შემდეგ არ ჩამოსულა. დაბალი ფასების გამო მწარმოებლებმა მოპოვება შეამცირეს. დამატებითი შემცირებები კი შემოდგომაზეა მოსალოდნელი, ნათქვამია მიმოხილვაში. ამასთან, საინვესტიციო ბანკში 2025 წლიდან ბუნებრივი აირის კიდე უფრო გაძვირებას პროგნოზირებენ. ამ მიმართულებით რამდენიმე ფაქტორი სახელდება, მათ შორის ის გარემოება, რომ მომავალ წელს მსხვილი LNG ექსპორტ ტერმინალების გახსნაა დაგეგმილი, რაც ანალიტიკოსების მოლოდინით ადგილობრივ გაზზე მოთხოვნას გაზრდის.
ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მიერ დანერგილ ნეტო აღრიცხვის სისტემაში ჩართული მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურების რაოდენობა გაიზარდა. ბოლო მონაცემებით ნეტო აღრიცხვაში ჩართულია 1404 სადგური, ხოლო ჯამური დადგმული სიმძლავრე 93 მეგავატს შეადგენს. მათ შორის თელასის ქსელში ჩართულია 365 სადგური ჯამური დადგმული სიმძლავრით 30 მეგავატი, ხოლო ენერგოპროჯორჯიას ქსელში 1019 სადგური ჯამური დადგმული სიმძლავრით 63 მეგავატი. სემეკის ინფორმაციით თელასის ქსელში საყოფაცხოვრებო მიზნებისთვის ჩართულია 202 მიკროსიმძლავრის ელექტროსადგური, ხოლო არასაყოფაცხოვრებო მიზნებისთვის 163 ელექტროსადგური. რაც შეეხება ენერგოპროჯორჯიას ქსელს, საყოფაცხოვრებო მიზნებისთვის ჩართულია 601, ხოლო არასაყოფაცხოვრებო მიზნებისთვის 488 მიკროსიმძლავრის ელექტროსადგური. განახლებადი ენერგიების გამოყენების მიზნით სემეკის მიერ დანერგილი რეგულაციების შესაბამისად მომხმარებელს ან მომხმარებელთა ჯგუფს შეუძლია ელექტროენერგია გამოიმუშაოს განახლებადი ენერგიების მზე ქარი წყალი გამოყენებით, ხოლო ჭარბად გამომუშავებული ენერგია მიყიდოს გამონაწილებელი ქსელის მფლობელ კომპანიას. ივლისში თბილისში 3587 საცხოვრებელი ბინა გაიყიდა, რაც წინა წლის ივლისთან შედარებით 1%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. კოლიერს ჯორჯიას საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზრის მიმოხილვის მიხედვით ბაზრის ზომა 10%-ით $242 მილიონ დოლარამდეა გაზრდილი. აღნიშნულ პერიოდში დედაქალაქში ახალ პროექტებში ტრანზაქციების 6%-იანი ზრდა ფიქსირდება. ძველ პროექტებში კი 2022 წლის ივლისთან შედარებით მაჩვენებელი 12%-ით არის შემცირებული. ამასთან ივლისში როგორც ძველი, ასევე ახლადაშენებული ბინები გაძვირდა. ივლისში თბილისში ძველი ბინების საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი 10%-ით გაიზარდა გარეუბანსა და ქალაქის ცენტრში. ფართო ცენტრში კი 14%-იანი ზრდა დაფიქსირდა. 2024 წლის ივლისში თბილისში ახლადაშენებული ბინების საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი 9%-ით გაიზარდა გარეუბნებსა და ფართო ცენტრში. ქალაქის ცენტრში კი 7%-იანი ზრდა დაფიქსირდა, ნათქვამია კოლიოს ჯორჯიას მიმოხილვაში. რესპუბლიკურ საავადმყოფოში სარემონტო სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. ამის შესახებ BMG-სთან რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორმა ალექსანდრემ მესხმა განაცხადა. მესხი ზუსტ დროს ვერ ასახელებს, როდის შეძლებს საავადმყოფო ფუნქციონირების განახლებას, რადგან მისი თქმით ჯერ საავადმყოფომ რეანიმაციის სტანდარტები უნდა დააკმაყოფილოს, რაზეც თანხმობა ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა გასცეს. მისი განცხადებით საავადმყოფომ ფუნქციონირების დასაწყებად ათეულობით თანამშრომელი უნდა აიყვანოს და პარალელურ რეჟიმში ახალი თანამშრომელი ის დაქირავების მიზნით კონკურსი მიმდინარეობს. ამასთან ჯანდაცვის სამინისტრომ იმისთვის, რომ რესპუბლიკურმა საავადმყოფომ რეანიმაციის ახალი სტანდარტების დაკმაყოფილება შეძლოს, 300,000 ლარამდე ღირებულების გამარტივებული შესყიდვები გამოაცხადა, რომლის მიხედვით გათბობა ვენტილაციის სამუშაოების განხორციელება უნდა მოხდეს. ამასთან საავადმყოფოში სარემონტო სამუშაოებში დამატებით 400,000 ლარი ხარჯება. ხელშეკრულების მიხედვით, რომელიც გამარტივებული გზით შეპესე დეტალთან გაფორმდა, სამუშაოები ადგილზე 30 ივლისს უნდა დასრულებულიყო. რემონტი მალე დასრულდება, კარგი ფინალში მე დავალაგებ, მოაწესრიგებ კადრების დაკომპლექტების პროცესი მიდის პარალელურად. შემდეგ ადმინისტრაციულ ორგანოს მიმართავთ ვიცნება თვალ და ოქციის სამედიცინო საქმიანობაზე და განვახილოთ ეს. რა პერიოდს უყურებს, როგორ ფიქრობთ ეს ყველაფერი? არ ვიცი ეს დასარე ხაზუსაც ვერ გეტყვით, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ ჩემში პრობლემებში. პირველ ეტაპზე ხა მიმდინარეობს ექსმედის განიწრების კონკურსები, პერიოდულად კიდე დაემატება კონკურსები და მუშაობთ აქტიურად. და რამდენი თანამშრომელი უნდა აიყვანოთ ახლა იმისთვის, რომ გამართულად შეძლოს ფუნქციონირება საავადმყოფო? ათეულობით თანამშრომელი უნდა აიყვანოთ. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, ფშაველი აბანო ომალო 72 კილომეტრიანი გზის საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების გაუმჯობესების პროექტის ფარგლებში 50 კილომეტრიან მონაკვეთზე სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში გრძელდება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, პროექტი ითვალისწინებს საავტომობილო გზის პროფილის აღდგენას, წყალგამტარი, წყალამრიდი და ხელოვნური ნაგებობების მოწყობას, მოძრაობის რეგულირების ტექნიკური საშუალებების სრულყოფილ
ყოფილ აღდგენას და მოძრაობის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად ბოგიროვანი ზღუდარების მოწყობას. როგორც უწყებაში განმარტავენ, თუშეთის გზის პროექტი 8 მონაკვეთადაა დაყოფილი. უკვე გაფორმებულია 6 ხელშეკრულება, რაც გზის 50 კილომეტრამდე მონაკვეთის საგზაო მოძრაობის პირობების გაუმჯობესების სამუშაოებს მოიცავს და მისი ღირებულება ჯამში 51 მილიონ 600 000 ლარია. დარჩენილ 2 ჯამში 15 კილომეტრიან მონაკვეთზე სამუშაოები ეტაპობრივად დაიწყება. ფშაველი აბანო ომალო საავტომობილო გზის პირველი 22.5 კილომეტრი იქნება ასფალტის საფარში მოქცეული. დანარჩენი მონაკვეთების საფარი რელიეფიდან გამომდინარე გრუნტიანი დარჩება. აღდგება გზის დაზიანებული ადგილები და გაუმჯობესდება არსებული პარამეტრები, აცხადებენ უწყებაში. ფშაველი აბანო ომალოს გზის საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების გაუმჯობესების პროექტი ეტაპობრივად 2025 წელს დასრულდება. ღვინის მწარმოებელი კომპანია მტევინო წელს რთველი სუბსიდირების ფარგლებში 800 ტონამდე ყურძნის ჩაბარებას გეგმავს. ამის შესახებ კომპანიის დამფუძნებელი ნიკა ზაუტაშვილი აცხადებს. მისი შეფასებით სუბსიდირების ყოველწლიური პრაქტიკა კარგია, რადგან ის ფერმერს საშუალებას აძლევს, რომ ყურძენი ჩაუბარებელი არ დარჩეს, ხოლო საწარმოს ხელს უწყობს, რომ რაც შეიძლება მეტი ქართული პროდუქტი აწარმოოს. ცნობისთვის, მთავრობა რთველი სუბსიდირების პრაქტიკას მიმდინარე წელსაც აგრძელებს. წელს ამ მიმართულების ბიუჯეტიდან ჯამში 85 მილიონი ლარის დახარჯვა იგეგმება. აქედან 35 მილიონი ლარი კერძო კომპანიების მიერ 1 კილოგრამი რქაწითელის მინიმუმ 1 ლარად ჩაბარებას მოხმარდება, ხოლო 50 მილიონი ლარი ბაზარზე დარჩენილი ჭარბი ყურძნის სახელმწიფოს მიერ შესყიდვას. 2024 წლის რთველზე მთლიანობაში 300,000 ტონა მოსავლის მიღებაა მოსაუდნელი. ვეტერინარული პრეპარატის შეფუთვაზე მონაცემების ქართულად მითითების ვალდებულება ამოქმედდა. ვეტერინარული საქმიანობის განმახორციელებელი ბიზნეს ოპერატორების საქმიანობასთან დაკავშირებული მოთხოვნების დამტკიცების შესახებ დადგენილებაში შესული ცვლილებების მიხედვით საბოლოო მომხმარებლისთვის განკუთვნილი ვეტერინარული პრეპარატის პირველად ან და მეორეულ შეფუთვაზე მითითებული მონაცემები ქართულ ენაზე უნდა იყოს. იმ შემთხვევაში, თუ იმპორტირებული ვეტერინარული პრეპარატის პირველად ან და მეორეულ შეფუთვაზე მითითებული მონაცემები არ არის ქართულ ენაზე, საბოლოო მომხმარებელს მოთხოვნის შემთხვევაში ინფორმაცია უნდა მიეწოდოს ქართულ ენაზე ან სხვა ალტერნატიული საშუალებით, აღნიშნულია ცვლილებაში. Evolution Georgia, რომელიც აზარტული თამაშების შვედური კომპანია Evolution Gaming-ის შვილობილია, 2023 წლის ფინანსურ ანგარიშს აქვეყნებს. დოკუმენტის თანახმად, გასულ წელს კომპანიის შემოსავალი 29 მილიონი ლარით 201 მილიონ ლარამდე გაიზარდა. კომპანიის წმინდა მოგება კი 2 მილიონი ლარით 14 მილიონ ლარამდე გაიზარდა. ფინანსური ანგარიშის თანახმად, Evolution Gaming-ს ყველაზე მეტი 6800 დასაქმებული საქართველოში ყავს. 2023 წელს Evolution Gaming-ის მთლიანი შემოსავალი 1.8 მილიონ ევროს შეადგენდა. მისი წმინდა მოგება კი 1 მილიარდ ევროს აღემატებოდა. ფინანსური ანგარიშის თანახმად, კომპანიის უშუალოდ ქართულმა შვილობილმა Evolution Georgia-მ თანამშრომელთა ხელფასებზე გასულ წელს 133 მილიონ 700,000 ლარი დახარჯა, რაც ერთ დასაქმებულზე წლიურად საშუალოდ 19,595 ლარს, თვეში 1623 ლარს ნიშნავს. აღსანიშნავია, რომ უკვე მეორე თვეა Evolution Georgia-ს თანამშრომლები სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ და გაფიცვას მართავენ, რის გამოც ორშაბათს კომპანიამ განაცხადა, რომ არსებული მდგომარეობის გაგრძელების შემთხვევაში საქართველოში საქმიანობის შეზღუდვას არ გამორიცხავენ. სასურსათო მაღაზიებში ჩეკის საშუალო მოცულობა 16 ლარის ფარგლებში მერყეობს, თუმცა ბოლო 3 კვარტლის განმავლობაში წლიური კლება შეინიშნება, რაც მაღაზიების გაზრდილი რაოდენობით გამოწვეული ქცევის ცვლილებით აიხსნება. ამის შესახებ TBC Capital-ის მიერ მომზადებულ FMCG სექტორის მიმოხილვაში აღნიშნული. მიმოხილვის თანახმად, თბილისის სწრაფად მოხმარებადი საქონლით ვაჭრობის ბაზარი მეტწილად გაჯერებული ორგანიზებული მოთამაშეებით, რაშიც ქსელური სუპერმარკეტები და ჰიპერმარკეტები იგულისხმება. აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში კი ამხრივ პენეტრაციის საკმაოდ დაბალი დონე ნარჩუნდება. თუმცა TBC Capital-ის დასკვნით, ორგანიზებული FMCG ბაზარი დიდწილად მაინც რეგიონების ხარჯზე განაგრძობს ზრდას. მიმოხილვის თანახმად, 2023 წელს ორგანიზებული ბაზრის წილმა ისტორიულ 36%-ს მიაღწია. ორწლიან პერსპექტივაში კი ორგანიზებული ბაზრის წილის 45%-ამდე გაზრდა მოსაუდნელი და ეს 2024 და მომდევნო წლებში მეტწილად რეგიონებში ექსპანსიით იქნება განპირობებული.
Tegeta Holdingis, აღმასრულებელ ოფიცრად ეკა ქავთარაძე დაინიშნა. აღნიშნულის შესახებ Facebook-ის გვერდზე თავაწერს. Დიდი პატივია და მოხარული ვარ, გაგიზიაროთ, რომ დავინიშნე Tegeta Holdingis აღმასრულებელ ხელმძღვანელად. Კომპანიის, რომელიც ლიდერია ავტოინდუსტრიაში, ცნობილია თავისი ინოვაციებით და სერვისის მაღალი ხარისხის ერთგულებით, აცხადებს ეკა ქავთარაძე. Აღსანიშნავია, რომ ეკა ქავთარაძე ადრე ევექსი ჰოსპიტლების დირექტორის მოადგილის პოსტს იკავებდა. Strategiuli mimartulebit, aseve iqo Vianis direktoris moadgile.